Radio Palitra 4 წლის გახდა რადიოსადგური დამოუკიდებელმა მედია ჯგუფმა Palitra Medium დააფუძნა. Radio FM 103.9-ზე მაუწყებლობს და საინფორმაციო ანალიტიკური ხასიათისაა. მაუწყებლობა თბილისსა და მის შემოგარენში ვრცელდება. Radios უსმენენ ინტერნეტის მომხმარებლებიც ვებგვერდ Palitra TVG საშუალებით. Palitras მსმენელს საშუალება აქვს პირდაპირ ეთერში გამართულ ინტერაქტიულ დისკუსიებში მიიღოს მონაწილეობა. Radios თანამშრომლებმა დღეს ეთერში გასვლის პირველი დღე გაიხსენეს 4 წლის წინ 17 აგვისტოს. პირველად ისინი აგვისტოს 8-ის შესახებ მომზადებული მასალებით გავიდნენ ეთერში. Visit gave us. Just maybe $500 dollars that is possible.